უნდა მეთქვა. თუ თბილისში ცხოვრობთ და თქვენი ბავშვის დაცვა გინდათ, თვეში ოცლარად შეგიძლიათ ლუმექსში დააზღვიოთ. ლუმექსი რაც არის, ნახეთ, ვიდეოს. ეს გამოგადგება პატარა? ხო, ისე უფრო პატარა ჯობი ყოფილიყო კაია, მაგრამ არა უშავს, ეგეც გამოდგება. დათუჩ, აი ეხლა აი ამხელა კაცი ხარ, ხო? ბატონო. რა ვიცი. აი ნახე რა, ამის საჩხრეკად მომეცი ერთი ბეტო ტოტი, ხო ეგრეა? მაგრამ არა უშავს, მე შენ არ დაგმობ. რო ნახავ რო იაღლისში გავიგორ და მერე შენით მიხვდები. ამაზე რო დაალაგებთ, რა ქვია, ცეცხლს აცადეთ, ეგრევე არ დაალაგოთ, წითელი არ უნდა იყოს. კახეთში ძახიან დაფიფული უნდა იყოს, უნდა წითელი არ იყოს, უნდა გათეთრდეს. ძალიან ფიცხზე რო დაალაგოთ. დაიჭირ. მოტრუსავს ხორცს რა. უნდა ასე რომ ვაცადოთ რა ცოტა ხანი. აჰა. სიცივეში ეს უფრო მკვრივი გახდა. მოიტა ბატონო დავით. მოიტა. შესახედავად აფხაზურას ხო გავს? ეგ არ ვიცი რა. ჰა? მოიტა ეს. მოდი ეს ელენთა მალე გაკეთდება, აი აქ დავდოთ. ესე.